საკუთარ სახლთან ჩაცხრილეს ახალგაზრდა კაცი ქვემო ფონიჭალაში. შემთხვევა დღის საათებში მჭიდროდ დასახლებულ ქუჩაზე მოხდა. ადგილობრივებს მიზეზებზე საუბარი უჭირთ. კაცი უგონო მდგომარეობაში სასწრაფო დახმარების ბრიგადამ კლინიკაში გადაიყვანა, თუმცა მისი გადარჩენა ექიმებმა ვეღარ შეძლეს. ადგილზე ამდროინდ მუშაობენ ექსპერტ კრიმინალისტები, უცნობია უძღოდა თუ არა მკვლელობას რამე დაპირისპირება. მომხდარის დეტალებს ჩვენი კორესპონდენტი ნიკა საჯაია არკვევს. ნიკა, აქვს თუ არა რამე ვერსია გამოძიებას? გამოძიება ოფიციალურ ვერსიებზე ჯერჯერობით არ საუბრობს, თუმცა როგორც ცნობილია, გარდაცვლილი რასიმისაევი ვაჭრობით იყო დაკავებული და სავარაუდოდ ამ მიმართულებით მიმდინარეობს ახლა მუშაობა. ხომ არ ქონდა მას ვინმესთან რაიმე ვთქვათ კავშირი ან უთანხმოება, თუმცა ადგილობრივები ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ მათ გარდაცვლილი არ იყო კონფლიქტური და მათ რაიმე მიზეზებზე საუბარი უჭირთ. თავად ფაქტი კი მოხდა საღამოს საათებში გურამიშვილის ქუჩაზე მჭიდრო დასახლებულ ადგილში და თუმცა ადგილობრივთან ნაწილი თავს იკავებს ღია საუბრისგან, მაგრამ ისინი ამბობენ, რომ მათ გაიგეს რამდენიმე გასროლისმა, როდესაც გამოვიდნენ გარეთ, უკვე რასიმისაევი დახვდათ უგონო მდგომარეობაში, გამოიძახეს სასწრაფო დახმარება, რომელმაც წაიყვანეს საავადმყოფოში, თუმცა ექიმების მცდელობის მიუხედავად მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. მას რამდენიმე ჭრილობა ჰქონდა მიყენებული და მისი მდგომარეობა სიცოცხლისთვის იყო შეუთავსებელი. რა საგამოძიებო სამუშაოები? აი ეხა მოვიდნენ. არის ვინმე ან იდენტიფიცირებული ან კამერებით ჩანაწერი თუ ამოღებული ამ მედალზე? რა საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს? შემთხვევით ათვალიერდება ჯერჯერობით გრაფიკში. ფოლის მარა მე გაიგეთ ჩვენ. არა ბატონო, ჩვენ არ ვიყავით საერთოდ აქად, არა ვიცი, მოვედით რა ასეთი რაღაცა მოხდა, სხვა არა. გარდაცვლილი აქ ცხოვრობს და მიზი. ხო, აქ ახლო ცხოვრობდა და სხვა არაფერი არ ვიცი ბატონო. ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტებმა რამდენიმე წუთის წინ დაასრულეს მუშაობა. სწორედ ეს არის ის ადგილი, სადაც მე ახლა ვიმყოფები მუშაობდნენ. ჩვენი ინფორმაციითაც სწორედ ამ ადგილას ესროლეს ისაევს და აქედან დაახლოებით 10 მეტრში მდებარეობს მისი საცხოვრებელი სახლი. ასევე კინოლოგები არიან ჩართული. აღნიშნულ ქუჩაზე არ არის დამონტაჟებული ვიდეო სათვალთვალო კამერები, თუმცა რამდენიმე საცხოვრებელ სახლშია დამონტაჟებული გარე სათვალთვალო კამერები და ერთ-ერთ სახლში მიმდინარეობდა სწორედ შემოწმება, თუმცა სამართალდამცველები ადგილზე დამატებით კომენტარებს არ აკეთებენ. რაც შეეხება ოფიციალურ ინფორმაციას, შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოძიება ორი მუხლით აქვს დაწყებული. ეს არის განზრახ მკვლელობა და იარაღის უკანონო შენახვა, შეძენა, ტარება.